ბათუმის დრამატული თეატრის გასტროლი ქუთაისში. დასი ლადო მესხიშვილის სახელობის დრამატული თეატრის სცენაზე უილიამ შექსპირის მაკბეტი წარსდგა. ორმოქმედებიანი პიესა, რომლის რეჟისორია ანდრო ენუქიძეა, ქუთაისელ მაყურებელს პრემიერ დოროჯის ფარგლებში წარუდგინეს. თეატრში მისული მაყურებელი პარტერის ნაცვლად სცენაზე აღმოჩნდა და სპექტაკლის თანამონაწილე გახდა. ქვეყანა მშრებით ამოისუნთქა. მე არ მგონია რომ აქტუალურობა იყოს ის სიტყვა, რომელიც ეს სამწუხარო აქტუალურობაა. ის რაც სცენაზე ხდება, უკვე აღარავის აღარ უხარია საქართველოში. უბრალოდ წვრთნუნდებიან იმაში, რომ ბევრ რამეში რაც მათ თავს ხდება, ბევრი ფორმაციის დროს თვითონ არიან დამნაშავენი. მე მგონი ამაზეა სპექტაკლი. რაღაც დოზით შევეცადეთ და შევძელით კიდეც იმ პრობლემაში ჩაგვეხედა, ის იმ პრობლემაზე გველაპარაკა მაყურებელთან, რა პრობლემაც ჩვენ თვითონ აღმოვაჩინეთ ამ პიესაში.